გამარჯობა. მიწათმოქმედის დღევანდელ გადაცემაში გაგაცნობთ რამდენიმე მცენარეს და თესლეულს, რომელთაც უხსოვარი დროიდან მნიშვნელოვანი ადგილი ეკავათ ქართველ მეურნეთა ნაკვეთებში. ამ მცენარეთა ნაყოფს ჩვენი წინაპრები საკვებად იყენებდნენ, რაც მათ ჯანმრთელობას თავისებურად ამტკიცებდა. ამ მცენარეთა მივიწყება 1-2 საუკუნის წინ დაიწყო, რაც უფრო მიზანმიმართული იყო. ამას დაეთო რაღაც უდარდელობა, უცხოსაკენ გაუმართლებელი სწრაფვა და უჩვეულო სიზარმაც. ასე ამოვარდა ჩვენი რაციონიდან ოსფი, ცურისპირა, ღომი და სხვა. საქართველოში ერთდროს გავრცელებულ ამ მცენარეთა გასაცნობად მიწათმოქმედის გადამღები ჯგუფი სოფელ წნისში ელკანას მეურნეობას ესტუმრა. დაახლოებით 15 ჯიშის ვაშლის ნერგი გამოყვავს და 8 ჯიშის მსხალი. ეხლა აქ არის ორი სახეობა. ერთი არის ჯუჯა, ნაგალა, ეგრეთ წოდებული ნაგალა ჯიში, მეორე არის სრული ზრდის. ნაგალა მესამე წელში უკვე მსხმოერობას შედის, მაშინ როცა ძირითად ჯიში უნდა დაახლოებით 8 წელი რომ მსხმოერობაში შევიდეს. ჩვენ უკვე მეხუთე წელია ვეწევით ამ ნერგის გამოყვანას, ურიგებთ ფერმერებს ნერგებს. ამ 5 წლის განმავლობაში დაახლოებით 5000-ზე მეტი ნერგი დაურიგეთ ფერმერებს, რომლებმაც გააშენეს თავიანთი ეზრუებში და საკარმიდამო ნაკვეთებზე ბაღები და ეს ძველი ქართული ჯიშებზეა საუბარი, ის აღდგა და აღარ დაიკარგა. არა და ეხლა რომ წახვიდეთ სოფლებში, არა ამ ძველ ჯიშებს, ძველ ხეებს ვეღარ ნახავ, იმიტომ რომ არავინ ამას ყურადღებას არ აქცევდა, წლები გავიდა, დაბერდა და ამოძირკვეს და აღარ არის და ჩვენ ამ ხრივ შევინარჩუნეთ ეს ჯიშები, ხოლმე თუ ხოლმე ქართული ჯიშები. აი აქ თუ წაიკითხა თქვენ, აი რაკრაკა არის, ხვინწა, თურაშაული ძველი ქართული არის, მე შაქარნაბა და არის სუფრისილამაზე, მეფისვაშლი და ასე შემდეგ, 16 დასახელების როგორც გითხარით. ეხლა გარდა მრავალწლიანისა, რომელიც ჩვენ უკვე ნერგები სახეზე გვაქვს, ამ ნერგებიდან ჩვენ გავაშენეთ ბაღი, ესეც სახეზე აქვს. მეხუთე წელს უკვე ნიშანი მოგცა და გვაქვს ჩვენ სახეზე უკვე ძველი ქართული ჯიშის ვაშლის ნაყოფი. ორი წლის მერე ეს მსხმოერობაში შევა და უკვე ჩვენ გვექნება იმდენი რაოდენობა ვაშლის ნაყოფის, რომ ალბათ გასაყიდიც იქნება და გვაქვს მაცივარი, სადაც შევინახავ და შემდეგ გავუშვებთ რეალიზაციაში. ამით მე იმის თქმა მინდა, რომ ეს ძველი ჯიში არ დაიკარგა. თორე ეხლა ვისაც არ უნდა უთხრა, ძველი ქართული ჯიში ხომ არის? ვერავინ არ გაიხსენებს ეს ჯიშები რომელია. ყველა გეტყვის თურაში, ისა შაფრანი, ანტონოკა, ბელფლორი, რომელიც ქართული არ არის. კი ბატონო, შეიძლება გემორთვისებით კარგია, მაგრამ როგორც ასეთი მავნებელ დავადებთ ბებთან შემგუებლობით, გამძლეობით, ამ ჩვენ ადგილობრივ ჯიშებს ვერ შეედრებიან ისინი და გემორთვისებებითაც ძალიან კარგია. მრავალწლიან კულტურების გარდა ჩვენ ვაწარმოებთ აქ ერთწლიან ძველ ქართულ კულტურებს, როგორც თავთავიანს, ისე პარკოსანს. თავთავიანებიდან ჩვენ თესავთ ახალციხის წითელ დოლს, დიკას, შავფხას, თესავთ კოლხურასლს და თესავთ ასევე ეგრეთ წოდებულ სარეველად იწოდება მახობელი, რომლის ფქვილის აუნჯობესებს ხორბლის ფქვილს. ეს ძველი მეთოდია და ჩვენ ეს აღვადგინეთ. ასევე საგაზაფხულო თავთავიანებს თესავთ დიკას, როგორც გითხარით, თესავთ ძველ ქართულ ქერს, რომელსაც ქერშველს უწოდებენ და ეს ქერშველი დამახასიათებელია ამის თესლიმით, რომ იმას კანი არ აქვს, როგორც ხორბალის ეს შიშველია და ამიტომ შეარქვეს ქერშველი. ძალიან კარგია ეს ბურღულად, ბრინჯის მაგივრად და მისგან დამზადებული ლუდი ძალიან მაღალი ხარისხის არის. ეხლა რაც შეეხება პარკოსინეს, პარკოსინებიდან ჩვენ თესავ და ამრავლებთ ფერმერებთან, მუხუდოს, ცერს, ოსპს, ცულისპირას, ძაძას ეგრეთ წოდებულს. აი ეს ძველი კულტურები ადრე ითესებოდა, მანემდე სანამ ლობიო შემოვიდოდა ჩვენთან. მანემდე ქართველი კაცი ამას მიირთმევდა და მოგახსენებათ, არ თუ ისე სუსტი იყო. იყვნენ ძლიერები და ჯანმრთელები. ასევე თესავთ ჩვენ მარცვლოვანი კულტურებიდან ფეტვს, ძველ ქართულ კულტურას, ღომს. ღომი თუმცა დასავლეთის კულტურა, მაგრამ ჩვენ აქ როგორც ექსპერიმენტი შევცადეთ და ცუდი შედეგი არ იყო, განსაკუთრებით ჩარშან. წელ ცოტა სეტყვამ დაგვიზიანა და ისეთი არ არის. გვაქვს ჩვენ გამოსაცეხვი, გვაქვს შემდეგ გასაწმენდი მანქანა და გვაქვს კანის გასაცვლელი მანქანა, რომელიც კანს აცლის და შემდეგ დამზადებული ღომი იქნება ნამდვილი ღომი და არა ის ბრინჯისგან და სიმინდის ხერხილისგან ნარევი ღომი.
და მეგირჩევთ რომ ყველამ გასინჯოთ ეს. ამის გარდა ჩვენ გვაქვს ტექნიკური კულტურა, სელი, რომელიც ადრე ძალიან დიდი რაოდენობით ითესებოდა სამცხე-ჯავახეთში და სელისგან მიღებული ზეთით იკვებებოდა მთელი მოსახლეობა. სანამ შემოვიდოდა მზესუმზირა და იმის ზეთის მიღებას დაიწყებდნენ. სელი არის ორნაირი, ერთი არის საბოჭკოვე, ერთი არის საზეთე. ჩვენ საზეთე სელს ვთესავთ. საბოჭკოვე სელი ითესებოდა დასავლეთ საქართველოში, მე როგორც ვიცი, პირველი სელის ქსოვილი დამზადებული იყო კოლხეთში. ეხლა რაც შეეხება საზეთე სელს, 100 კილოგრამიდან შესაძლებელია მივიღოთ 30-35 კილოგრამი ზეთი. ჩვენ ამის ზეთსაც ვამზადებთ ელკანაში, თბილისში, გვაქვს აპარატები და შემდეგ სავაჭრო ქსელში უშვებთ ამას. ეს ყველაფერი რაც მე ვისაუბრე, ჩვენ დანერგილი გვაქვს ფერმერებთან, ფერმერები თესავენ ამ კულტურებს, ამრავლებენ და ასე თქვა დაუბრუნეთ ნაწილობრივ მაინც ძველ ტრადიციებს, ძველ კულტურების მოყვანას, რომელიც მივიწყებული იყო. ეს არის სალეწი მანქანა. უკან ახლიდან ჩაიყრება გასალეწი მასა, ეს იქნება პარკოსნები ყველა სახის, ჰომი, სელი და ასე შემდეგ, რაც კი უნდა გაილეწოს თავთავიანებიც კი. გამოფშული მარცვალი გამოდის მერე აქ ცრილებზე და ზომის მიხედვით რა კულტურა იქნება, იმის მიხედვით დავაყენებთ ამას და ის მარცვალი გავა ქვეშ და აიტანს მერე ციკლონი არის იმას, ტომარაზია, ტომარა ჩამოკიდებული ციკლონზე და იქ ჩაყრის მარცვალი. ეხლა აქედან გამოლეწილი მასა შემდეგ მარცვალი უფრო სწორად. რა თქმა უნდა ისევ შეიცავს მინარევებს, რაც გაწმენდილი არ არის და გვაქვს ჩვენ მარცვლის საწმენდი დანადგარი სტაციონალური, იმასაც განახებთ თუგნებავ და იქ უკვე იწმინდება ეს მარცვალი. და ზოგიერთი კულტურა საჭიროებს კანის გაცლას, მაგალითად ღომი. და იმის კანის გამცლელი მანქანაც გვაქვს. გამოლეწილი მარცვალი საჭიროებს გაწმენდას და ხელი წმენდა მოგეხსენება ძალიან რთული პროცესია, ამიტომ ჩვენ გვაქვს უკრაინული წარმოების საწმენდი მანქანა, წონის მიხედვით ახარისხებს ამ მარცვალს ფრაქციებად. Ну ჩვენ შეგვიძლია ამის რეგულირება ღარების დახრილობის მიხედვით და შეგვიძლია სულსუბუქი გარეთ წავიდეს და დანარჩენი ფრაქციების მიხედვით, რომელიც სათესლე გვინდა, საფურაჟე გვინდა, ამის მიხედვით ეს დანაწილდება. კონდიციამდე მიყავს თესლი, რომ მერე იმის დათესვა შეიძლება და პროდუქტად გამოყენება შეიძლება. ეხლა ჩვენ ვდგევართ დანადგარებთან, რომლებიც აკეთებენ სხვადასხვა პროცესს, მაგალითად გვაქვს დანადგარი, რომელიც ღომის მარცვალს კანს აცლის და ამ კანგაცლის შემდეგ შეიძლება მოიხარშოს და დამზადდეს ნამდვილი ღომი. და მე რო გამისინჯია, არაჩვეულებრივია იმ ხომთან შედარებით, რომელსაც ჩვენ ღომს უძახებს, ვინაიდან ღომი არ არის. ეს მარტო ღონს, მაგრამ თუ დაარეგულირე შეიძლება ციციბურაც გავთქვნას, ნუ არ მისინჯია მე. ეს თბილისელემა გააკეთეს, ქართული არ არის. სერიული წარმოების ეს არ არის. ციციბურა მე მეთესა და მოვიდა. კი, კარგიც მოვიდა და სხვათა შორის თაფლოვანია, ეს თაფლის ღებულოს ფუტკარი იმისგან. და მაგით საინტერესოა. მაგის მანქანაც შეიძლება რა, ეხლა ამ მსგავსი გააკეთონ, მაგრამ ხონდა ინტერესდეს ვიღაც, არავის არ აინტერესებს. იმიტომ რომ შემოვაქვს ყველაფერი, ვზიდავთ ყველაფერი შემოგვაქვს და რა ჩანს თორე ჩვენც არ ვიცით. აი ესა უბედურება. ქართული პროდუქციის წარმოებაზე არავინ არ ფიქრობს. არა და ჩვენი ეროვნული ქართული რას ლაპარაკობ. გემური გინდა, ხარისხი გინდა, შენახვის თვისებები გინდა. ყველაფერი ჯობია. ასევე გვაქვს დასაფასოებელი დანადგარი, რომელიც აფასოებს მარცვლეულს ყველა სახის ყრილტვირთს ასეთ პარკებში და ამის რეგულირება შეიძლება 50 გრამიდან 90 კილომდე. როგორცა დავაყენებ ჩვენ მივთვით პროგრამას ისეც დააფასოთ. ამ კულტურებით იკვებებოდა ძველი ქართველი კაცი, რომელიც იყო ფიზიკურად ძლიერი და გონებრივად და წარუჩიოდა თავის სისუსტეს. ეხლა აქ პარკოსანი კულტურებიდან წარმოდგენილი არის ცულისპირა, რომელიც საკმაოდ კარგი მოსავლენობით ხასიათდება, ჰექტარზე ტონა ნახევრამდე შეიძლება მივიღოთ. ითესება სქემას თუ ვიტყვით, როგორც ლობიო დაახლოებით ისე,
და საკმაოდ დიდ მასას ინვითარებს მწვანე მასისა და ამიტომ ახშობს სარეველებს და სარეველები ამ ნათესში ნაკლებად ხარობს და ამისთვის დამახასიათებელთვისებ ეს არის ადვილი მოსაყვანია არაფერი სირთული არ არის გამოცეხვითაც ადვილად იცეხება და კერძი საუკეთესო მზადდება სხვათაშორის ამას თესთენ და ეხლაც თესავენ ნაწილობრივი როგორც გამიგემი სვანეთში და აი რომ არის ლობიანებს რომ უძახით ჩვენ ცულის პირეულებს აკეთებდნენ სვანები ამისგან და არაჩვეულები საჭმელი იყო გვაქვს პარკოსანი მცენარე რომელსაც თესავდა ქართველი კაცი უხუდო ცნობილი არის ლიტერატურაში რომ ძველი ქართული კულტურა არის თუმცა ეს ფორმით გავს ბარდას ძალიან მაგრამ ბარდას სხვა კულტურაა როგორც მწვანე მასით განსხვავდება ასევე მართულას განსხვავდება ზადდება კერძი ძალიან კარგი სქემა თესვისა იგივე რაც ცულის პიროში პარკოსანი კულტურა, რომელსაც ძველი ქართველი კაცი თესავდა, არის ოსპი. ოსპი საკმაოდ ცნობილი კულტურაა, ახლა ამ დროისთვის ითესება სხვა ქვეყნებში უფრო მეტი, ვიდრე ჩვენთან საქართველოს, მაგალითად თურქეთში, საბერძნეთში. იქიდან შემოაგვთ ხოლმე ხედავ, რომ ოსპია და არ და ჩვენი ქართველი კაცი ამას თესავდა ოდიდგანვე. ამის თესვის ვადები და სქემა მიახლოებულია ცულის პირასთან და მოხუდოსთან, თუმცა უფრო ახლო ითესება. მოსავალი ცოტა ნაკლებია, მაგრამ თვისებები აქვს ამას ისეთი, რომ ამის დამზადებული კერძი არაჩვეულებრივი გემოთვისებით ხასიათდება. არის ძველი ქართული პარკოსანი კულტურა ცერცვი. ცერცვი არის ორნაირი, არის წვრილმარცვლიანი ცერცვი, არის ცხვირმარცვლიანი ცერცვი. ესეც ოდითგანვე ითესებოდა, ამის შეჭამანდი ძალიან გემრიელია. გვაქვს ჩვენ აქ ნათესებში ტექნიკური კულტურა სელი. სელი ეს ოდითგანვე ითესებოდა საქართველოში, არის ორნაირი სელი, არის ერთი საბოჭკოე, არის საზეთე. საბოჭკოე ითესებოდა კოლხეთის დაბლობზე და ქსოვდნენ სელის ქსოვილს, რომელიც განთქმული იყო კოლხეთის სახელმწიფოს დროიდან და იყო მეორე სელი ზეთი, რომელიც ჩვენ გვაქვს ახლა წარმოდგენილი, ითესებოდა სამცხე-ჯავახეთში ძალიან დიდ ფართობებზე. ამისგან ხდიდნენ ზეთს და ძირითადად მცენარეულ ცხიმს, აი ამისგან ღებულობდა ამ კუთხის ქართველი კაცი. ეხლა მუზეუმში ჩვენთანაც და ჯავახეთში ბევრ ადგილზე შემონახული არის სელის სახთელი დოლაბები, აი კურსწარულად დიდი ჭისქვილის მსგავსი დიდი დოლაბები, რომელსაც მე ხარიზალით ატრიალებდნენ და აქედან ისრისებოდა ეს მარცვალი და გამოდიოდა ზეთი და მე ფილტრავდნენ და დიდი რაოდენობით ღებულობდნენ. ესეც მივიწყებულია, თუმცა მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო კულტურაა იმ ხრივაც, რომ არის სამკურნალო თვისებების მქონე, ამისგან ექვსნაირი შინაგანი დაავადების მკურნალობა შეიძლება. ფარმაკოლოგები ძალიან კარგად იციან და ამზადებენ ამისგან სხვადასხვა სამკურნალო ზეთებს, კრემებს და ასე შემდეგ. ეხლა აქ ჩვენ გვაქვს კიდევ წარმოდგენილი ძველი ქართული კულტურა ფეტვი. ფეტვი ეს მარცვლოვანი კულტურაა და უნდა გითხრათ, რომ სანამ შემოვიდოდა სიმინდი ამერიკიდან, მანდე მჭაც სწორედ ქართველი კაცი ამ ფეტვისგან აცხობდა. ფეტვის მჭადი ძალიან გემრიელია, მე გამიშინჯია, ჩვენ დეგუსტაციაზე თბილისში ვაკეთებთ ხოლმე ამას და უნდა გითხრათ, რომ მე რომ მკითხოთ, ჯობია ამ სიმინდის მჭაც გემურთვისებებით. თუმცა ეხლა არავინ ამას აღარ აწარმოებს. ჩვენ აქ თესავთ და აწარმოებთ კიდევ ღომს. ღომი ესე ძველი ქართული კულტურა, ძირითადად დასავლეთის კულტურა არის, მოგეხსენებათ კოლხეთის დაბლობზე ითესებოდა, თუმცა სამხრეთ საქართველოში და აღმოსავლეთშიც ნაკლებად ითესებოდა ეს კულტურა, იმიტომ რომ არის ძალიან ტენის მოყვარული მცენარე და ჩვენ ექსპერიმენტის სახით მესამე წელი ამას ვთესავთ და შარშან ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა, წელი ცოტა ცეტყომ დაგვიზიანა, იმის საგველა ესეთი ფორმისა არის, ეს მე იცეხება, საცეხველა გვაქვს, მე საწმენში იწმინდება და კანს ვაცილთ, კიდე სპეციალური კანის გამცლელი მანქანა გვაქვს და აი კანგაცლილ ღომისგან უკვე იხარშება ღომი, ნამდვილი ღომი. აი ვისაც აქვს სურვილი, გასინჯოს ნამდვილი ღომი, მოიგონოს ძველი ქართული ტრადიციები, კი ბატონო, სიამოვნებით, შეგვიძლია ჩვენ დაუდგეთ გვერდში. ამ პარკოსნებისა და ამ მარცვლეულის გარდა ჩვენ აქ თესავთ ძველ ქართულ თავთავიან კულტურებს, როგორც არის ახალციხური, წითელი დოლი, ადგილობრივი ჯიში. ეს ოდითგანვე ითესებოდა საქართველოში, არის ლიტერატურაში და სამარხებში, აი გათხრების დროს ნანახი ხორმის მარცვლები, აი სწორედ ქართველი კაცი თესავდა
ამ ხორბალს არა მარტო წითელდოს, არის ბევრი ჩამონათვალი, არის დიკა, არის მახა, არის კოლხური ასლი და სხვადასხვა ჯიშები. Და სწორიც არის, რომ საქართველოს სამშობლო არის ხორბლისა, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ასეთი ძველი ჯიშები არ არის, არ არსებობს. უნდა გითხრათ, რომ ჩვენი დოლისპური გატანილი არის გერმანიაში, გერმანიის თესლის გენბანკში ინახება, საფრანგეთში და იქ მერე შეჯვარებას ახდენენ სხვა ჯიშებთან და ამის კარგ თვისებებს მერე გადააქვთ იმ სხვა ჯიშებში და აუმჯობესებენ. თუმცა ჩვენთან მივიწყებული არის, ჩვენ ახლა აღვადგინეთ ეს კულტურა, უკვე წელს 20 ჰექტარზე უნდა დავთესო ფერმერებთან, მაგ თესლის მარაგი დაახლოებით 17 ტონა, ამ 17 ტონიდან ნაწილი იქნება თესლი, რაც გამოვიყენებ, ნაწილის კიდევ დავფქვავ და თბილისის ზოგიერთ მაღაზიაში მინდა ჩვენ რომ წარმოადგინოთ დოლის პურის პური, გასინჯოს ხალხმა და ნახავს რომ უფრო უკეთესი გემური თვისებებით ხასიათდება და გვინდა რომ ამ მეთოდები ჩვენ რაღაც აღვადგინოთ ეს ძველი ქართული საუკეთესო კულტურა. გვაქვს ასევე საგაზაფხულო ხორბალი დიკა, რომელიც ითესება გაზაფხულზე, ადრე გაზაფხულზე ითესება მარტის თვეში. ახლა მოსავლიანობით ძალიან არ გამოირჩევა, მაგრამ გემური თვისებებით დიკას პური, აი ძველი დაგანვე ცნობილია რომ დიკას პური სონელობი გამოირჩეოდა. ითესება ძალიან მაღალ ადგილებში 2000 მეტრზეც კი საუკეთესო შედეგს იძლევა, იქ სადაც სხვა ჯიშები ვერ ხარობენ, დიკა ხარობს და იძლევა ჩვენიერ მოსავალს. ეხლა მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო კიდევ ერთ კულტურაზე, რომელიც ასე ვთქვათ, არ არის კულტურული მცენარე, არის სარეველა მცენარე და იქიდან არის აღებული და ეს ბუნებრივად შეამჩნია ქართველმა კაცმა, რომ ეს სარეველა მცენარე, რომელსაც ჰქვია მახობელი, რომ შერეოდა პურის ყანაში და შემდეგ შესაბამისად ხორბლის მარცვალში და დაფქვავდნენ, უმჯობესდებოდა პურის თვისებები. ესე დაახლოებით 5% ფქვილის შერევა საკმარისია, რომ გაუმჯობესდეს ხორბლის ფქვილის თვისებები, პურის თვისებები უფრო სწორად. ესე პური ცალკე ითესება და ხორბალი ცალკე. კი, ცალკე ითესება, თუმცა შეიძლება შერევა, მაგრამ პროპორციის დაცვა ძნელია, რომ შეურიო რა 5% იქნება თუ მეტი გამრავლდება ახლა სარეველა, ამის კონტროლი ძნელია. ამიტომ ჯობია ცალკე დაითესოს. სულაც არ არის ძნელი მოსაყვანი, რადგან ველურია და სარეველა დიდი მოთხოვნები არ აქვს ამას, ყველგან მოდის და შემდეგ გამოცეხავთ, გავანიაებთ, გავწმინავთ და შეურევთ, დავფქვავთ, შეურევთ ფქვილში და მივიღებთ საუკეთესო ხარისხის პურს.